დღევანდელ დღეს ალბათ ლოგიკურია 3 მარტია დედის დღე ყველა დედასულ უცავ დღევანდელ დღეს და ჩვენი სტუმარი ქალბატონია წარმატებული ქალბატონი წარმატებული დედა ეს გახლავთ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე ეკატერინე გუჯაბიძე მოგესალმებით ქალბატონო ეკა და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით ყველა და მადლობა რომ მომიწვიეთ დღეს პირველ რიგში როგორია თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა? გავრცელდა ინფორმაცია რომ თქვენ კორონავირუსს ებრძვით, მაგრამ ეს ბრძოლა რამდენადაა, რადგანაც სახლში იმყოფებით, როგორც ხედავთ და ჩართვაზეც დაგვთანხმდით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, განსაპირველ რიგში მინდა მოვილოცოთ დღევანდელ დღეს რაც თავარია. მინდა ყველა დედას მიულოცოთ დღევანდელი დღე, განსაკუთრებით მინდა უთხრათ თითოეული დედა ყოფილიყოს ჯანმრთელი შვილის, ჯანმრთელი დედა, ბედნიერი დედა და მათ ესე ვთქვათ, ქონდეთ იმის დაწინდავი, რომ ჩვენს ქვეყანაში მშვიდე და ბედნიერად ეცხოვროთ. რაც შეიძლება ჩემს ვირუსს აი ბარემ ეს თემაც რომ ამოვწურათ, რამდენად რთულია თქვენთვის იყოთ კარგი დედა და ამავდროულად რეალიზება მოახდინოთ საკუთარი თავის, იყოთ წარმატებული ქალი. ამის რეცეპტი თუ არსებობს თქვენს მიერ დაწერილი? ვერ გიტყვი რომ რაღაცა განსაკუთრებული რეცეპტი თუ სარგებლობ ხოლმე, მაგრამ ვფიქრობ ჩემს არანუ არსებულ სიტუაციაში, რა ვიცი, ვცდილო ყოველ შემთხვევაში ვიყო კარგი დედა, ვიყო ყურადღებიანი და შესაძლებლობის ფარგლებში მაქვს თუ არა დრო ბავშვებთან მაქსიმალურად გავატარო დრო და ის გატარებული დრო, რაც მე ვთქვათ შვილებთან მაქვს ხოლმე, ის პერიოდი იყოს ნაყოფიერი ჩემი შვილებისთვის და ჩვენი ურთიერთობებისთვის. ამას ალბათ უფრო მომავალი გვაჩვენებს, რამდენად კარგი და ნაყოფიერი დედა ვიქნები. ვიცდებით ალბათ. და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ ქალები იყვნენ რეალიზებული, მუშაობდნენ და იმავდროულად იყვნენ კარგი დედებიც, მაგრამ ჰქონდათ თავიანთი საქმე. მე მინდა ყველასაც მივმართო, რომ პირველ რიგში, ანუ რა თქმა უნდა, ბავშვებს ყველაზე მეტად დედის სიყვარული და სითბო ჭირდებათ და ყურადღება, მაგრამ ალბათ დროსთან და ასაკთან ერთად იძლევა უკვე დრო იმ გვაჩვენებს დრო იმას, რომ უკვე დედა შულს ყველაზე მეტად რეალიზებული, ასე ვთქვათ, დედა ჭირდება, რომელიც მისთვის იქნება მაგალითი. ნებისმიერ თემაში მისთვის იქნება ავტორიტეტი, ესე ვთქვათ, და ის იქნება საზომი ერთეული. იმისთვის თუ როგორ ქალი და დედა უნდა იყოს მამამისთვის და ამისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. ჯერჯერობით ამას ვადგევა, ნახოთ როგორ გავყოფით ბოლოს. ძალიან უცნაური 8 მარტი გავთ, 3 მარტი გავთ დედის დღე, ხვდებით როგორც ხედავ იზოლაციაში. როგორია დაუბრუნდეთ იმ თემას, როგორია თქვენი მდგომარეობა კლინიკური თვალსაზრისით და მე გადავიდეთ იმაზე თუ ლანჩხუთში როგორია ეპიდ სიტუაცია. დიახ, სიმბოლურად გაზაფხული დავიწყეთ ცოტა სტრესულ გარემოში, მაგრამ არა უშავს, ესეც ჩვენი გადასალახია და გავივლით ბოლომდე აუცილებლად. ჩემი მდგომარეობა ვიტყვირო სტაბილურად კარგი, იმიტომ რომ ფაქტიურად კლინიკის გამოხატულებიდან, კლინიკიდან უკვე მეხუთე დღე არის, არ ვიჩივი განსაკუთრებულ სიმპტომატიკას, თუ არ ჩავთვლით ალბათ საუბარზეც მეტყობა, რომ განსაკუთრებულად რაღაცნაირად ცხვირის მიერი ბგერები მაქვს. სხვა განსაკუთრებული სიმპტომატიკა ამ ეტაპისთვის არ მაქვს. მედონებო არ გართულდება, მივყვებია ქიმების რეკომენდაციას, ამ ეტაპისთვის სახლში გავდივარ რეაბილიტაციის კურსზე. და შესაბამისად ოჯახის წევრებიდანაც იზოლირებული ხართ თუ მათაც? და განსაკუთრებით მიჭირს ხოლმე, მიჭირს დღევანდელ დღე ჩემი შვილებისგან ჩვენს ყოფნა, თუმცა ამას ალბათ მოითხოვ ჩემგან პირველესაც დღევანდელი მდგომარეობა და კი ამ ეტაპისთვის იზოლირებული ვარ ოჯახის წევრების. მალე გამოჯანმრთელებას გვისურვებთ. ახლა რაც შეეხება ზოგადად ლანჩხუთში არსებულ ეპიდ სიტუაციას, იკლო იმატა, ვიცით რომ სკოლები გაიხსნა, შესაბამისად ორი დღეა ბაღებმაც დაიწყოს ფუნქციონირება. როგორია ეპიდ სიტუაცია და ხო არ გართულდა ამ თქვა სასწავლო დაწესებულებების გახსნის ფონზე? კი, სიმართლე გითხრათ, უფრო მეტად სტაბილური სიტუაცია ჰქონდა, ჰქონდა დღეები, შემთხვევების რაოდენობა ბევრად ნაკლები იყო, თუმცა დღევანდელი მდგომარეობასაც ვერ ვიტყვი, რომ საგან გაშვა, მაგრამ საყურადღებოა ნამდვილად, იმიტომ რომ მატება ნამდვილად გვაქვს.
დღის განმავლობაში ალბათ საშუალოდ სტატისტიკურად 5-6 ტესტირებული შემთხვევაა, მადლობა უფალს, რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში იშვიათი დღეების გარდა მეტი არ გვაქვს. ამ ეტაპისთვის სულ 1577 შემთხვევა დაფიქსირდა, 69 ადამიანი ისევ აქტიური რჩება. რაც შეეხება სკოლებს, სტაბილური მდგომარეობაა, ვიტყოდი. 4 სკოლა არის სრულად გადასული ფიურზე, სულ რამდენიმე 4-5 სკოლა გვრჩება, რომელიც შერეულ მოდელზე მუშაობს, ანუ მხოლოდ სკოლა რამდენიმე კლასია გადასული დისტანციურზე. 2 ინფიცირების შემთხვევა სკოლის მოსწავლეს, რაც შეეხება, 4 ჰქონდა, 2 გამოჯანმრთელდა, გვრჩება 2 აქტიური, 5 აქტიური მასწავლებლის შემთხვევა. რაც შეეხება საბავშვო ბაღებს და მეტნაკლებად სკოლებში გამკაცრდა რეგულაციები იგივე იმ თვალსაზრისით, რომ ბავშვებისთვისაც სავალდებულო გახდა პირბადეების ტარება. რაიმე რეგულაციები ხომ არ გამკაცრებულა იგივე თქვათ ბაღების მაგალითზე? აი რაიმე ხო არ შეცვლილა თქვათ? ბაღებში უძრავ დასწრებაზე ვიტყვი, რომ ვერ კარგი მოსწრება, თუმცა ავალანსებს ეთმანეს არის ბაღები, სადაც მეტაკრება ცუდია დასწრება, მეტაკრება თარიღ ბავშვების რაოდენობა. ბაღებში წარმოუდგენელი გიმდი, რომ აქ ხა საუბარი გოქ იმდენად დაბალი ასაკის პატარებში, რომ იქ პირბადის წარება ფიზიკურად შეუძლებელია. აქ არის უბრალოდ ბახილების თემა, მასწავლებლები თავით ბახილებით შესაბამისი აღჭურვილობით არიან ბავშვებთან და შესაბამისად მთელი შეუწევთ მათთან მსგავსი აღჭურვილობით მოძრაობა. სხვა განსაკუთრებული წესები და რეჟიმი, ესე ვთქვათ, საბავშვო ბაღისთვის არ ამოქმედებულა. ისეთივე რეკომენდაციებია, რაც იყო აქამდე და რასაც ვიცავდი და ვასრულებდა. და იგივე მუნიციპალიტეტის მერიაში რა პრინციპით მიდის მუშაობა, თქვა, დისტანციურად, ნახევრად დისტანციურად თუ უკვე გახვედით სამსახურებში და თქვა მუშაობთ და რა გახდა თქვა თქვენი კონკრეტულად დაინფიცირების მიზეზი? და ვინ? შეიძლება მერიას აი ხერხვა უკვე და გამოვიძახეთ თითქმის სულ თანამშრომლებიდან, რომ სამუშაო პროცესისთვის აუცილებელი გახდა ეს. თუ კი ჩავთვლით საჭირო და რაიმე ვთქვათ საშიშროებო წარმოება, ალბათ ისევ დაუბრუნდებით ჩვეულ რეჟიმში, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს საოცნებლობა დღის წესრიგში დადგეს. ჩემი დაინფიცირების წყარო ალბათ ერთ-ერთი შეხვედრა გახდა სამუშაო, სადაც ნამდვილად ვიყავი შესაბამისი აღჭურვილობით, იყო იქა დეზინფექციო ხსნარის ბიბადეები ყველა მიდან, თუმცა ალბათ შეხვედრა იმდენ ცოტა ხანგრძლივად მიმდინარეობდა და ალბათ რაღაცა შეცდომა გამომეპარა და შესაბამისად დავიწყებდი მეც. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ეკა ჩართვისთვის, საინტერესო საუბრისთვის და იმისთვის, რომ თქვა დაინფიცირების ფონზე მაინც გამონახეთ დრო, ხასიათი იმისა, რომ თქვა მაყურებელს გასაუბრებოდით. ძალიან დიდი მადლობა და მრავალ სამართ და დედის დღეს საუკეთესო განწყობით.